სვანეთი მთებთან და მწვერვალებთან ჰარმონიულად შერწყმული კოშკებით სავსე სოფლები. Ადგილი, რომელიც მისი მრავალსაუკუნოვანი კულტურით მნახველს წარუშლელ შთაბეჭდილებას უტოვებს. Სვანეთში განსაკუთრებული და უნიკალურია სამზარეულოც. Საქართველოს გასტრონომიული ასოციაციისა და ტურიზმის ადმინისტრაციის ერთობლივი პროექტის ფარგლებში სვანეთში ვიმოგზაურეთ, სადაც სამი დღის განმავლობაში არაერთი სვანური კერძი აღმოვაჩინოთ. წინაპართა მრავალსაუკუნოვანი მემკვიდრეობის კვლევა მუზეუმიდან დავიწყეთ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით სვანეთის ისტორიისა და ეთნოგრაფიის მუზეუმის ეთნოგრაფიულ განყოფილებაში. ექსპონატები, რომელიც ამ დარბაზშია განთავსებული, ძირითადად მე-17-18 საუკუნეებით თარიღდება. გაგაცნობთ კერიას, რომელიც იყო შუა ცეცხლის ადგილი, აი აქ ჯატუზე ჩამოკიდებულ ქვაბში მზადდებოდა საკვები და ასპიტურ ფიქალზე ცხვებოდა პური. ეს კი გახლავთ ეგრეთ წოდებული ბარქაში, განსხვავებული სასმისი, რომელშიც ასხავდნენ ნათავე და არაყს. Суфрис უფროსი იტყოდა განსხვავებულ სადღეგრძელოს და შემდგომ суфрис ყველა წევრი აქიდან თავის წილს დაალევდა. ეს იქნებოდა 2 თუ 3 კლუბი და შემდგომ ერთიანად აღავლენდნენ ზეცისკენ და საერთო ამის ამბობდნენ. ლალი ნიკოლოზიანთან სტუმრობისას ნამდვილი სვანური კუბდარი გავაკეთეთ. Გავიგეთ, რომ ყველასთვის ცნობილ კერძ თაშმიჯაბს სინამდვილეში სხვა სახელი შუშარქმევია, ხოლო ნამდვილი თაშმიჯები არა კარტოფილისა და ყველისგან, არამედ პურის ფქვილისა და ყველისგან კეთდება. ხოჩა ლადაღუჯარხ, ხოჩა გუჟივნი ხდენი ის გვეთხვიმ, მილადი ჯიმარი ლუშნუ ლეზბარს. დავიწყოთ კუბდარით. კუბდარი მზადდება განსაკუთრებულად გამორჩეული ხორცისგან, საქონლის რა თქმა უნდა. Როგორც ბებია მასწავლე და ისევ ინგლისს ვიმეორებ მეც. ეხლა ვხვდები, რატო არის ისეთი სვანური სამზარეულო, ისეთი ცოტა მკაცრი, მინიმალისტური, ბუნებიდან გამომდინარე და 6 თვე რო არის ადამიანი ჩაკეტილი აი მკაცრი კლიმატის გამო სახლში, ეთქობა ამიტომ დაიბადა ესეთი მინიმალისტური, გენიალური და მარტივი კერძები. კერძების აღმოჩენა მე არღვლიანთან სტუმრობით განვაგრძეთ, თუმცა მასპინძელთან მისვლამდე წარმოუდგენლად ლამაზი სივრცე დროსა ჩერებს. როცა სვანურ გასტრონომიაზე და სამზარეულოზე ვსაუბრობთ, შეუძლებელია არ ვახსენოთ სტუმარ მასპინძლის ტრადიცია, რომელსაც მთაში ღვთისწყალობად მიიჩნევდნენ. როდესაც საუბრობ სვანურ სამზარეულზე, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ სტუმარი, სახლში შემოსული სტუმარი, რომელიც აუცილებლად ღვთისწყალობად ითვლებოდა და დღესდღეობითაც ასე მიიჩნევა ამ რეგიონში. ჩვენ გავამზადოთ პეტრალი, რომელიც არის უძველესი ნაციონალური კერძი. ჩვეულებრივ ცომში დებთ პეტრალის გუნდას. ეს შედგება ფეტვის ფქვილი, დაფქვილი ფეტვის ფქვილი და კაი წელვადი ყველი, რომელსაც დებთ ცომში და ვაპტყელებთ. ამ საჭმელს ჰქვია პეტრალი, ფეტვის ლუკუნე. ასევე ძახით ოდით განვე წინაპრებისგან ასე ვიცი. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო კერძი სვანური ხაში, ანუ ცფექი აღმოჩნდა. წყლის, ქერის ფქვილის, ნიორისა და სვანური მარილისგან გაკეთებული კერძი გასტრონომებისთვის ნამდვილი აღმოჩენა იყო. ერთი შეხედვით მარტივად გასაკეთებელ კერძს ძველ დროში დიდი დატვირთვა ჰქონდა. მას წამალთაც იყენებდნენ. როგორც მასპინძელმა აგვიხსნა, კერძს ხშირად გაციების საწინააღმდეგოდ და იმუნიტეტის ასამაღლებლად მიირთმევდნენ. ჩემთვის იყო ყველაზე დიდი აღმოჩენა ლუცფექი. ეს არის ჩემთვის საოცრება. იქიდან გამომდინარე, რომ ხაში ზოგადად ძალიან მიყვარს. უცებ, როდესაც ხედავ, რომ არის აბსოლუტურად ვეგანური მსგავსი პროდუქტი, ხო, შაბეჭდილების ქვეშა ვარ რეალურად. ეს ორი დღეა. ტური ლახამულაში მოგზაურობით განვაგრძეთ. გზა ცოტა რთული აღმოჩნდა, თუმცა ადგილზე მისულებს ენით აღუწერელი სილამაზე დაგხვდა. დიასახლისმა ირმა ანსიანმა ორი კერძი მოგვიმზადა,
Мачорис эртерти хачапури иго, ромельц уникалури да ишвиати квалискан, нарчвискан муамзада. Рогорц гаэрго дгэс дгэобит нарчвис квалс эртеол оджахэпши амзадэбэн, да ис сакамауд зюрад гилэбулия. Эс арис нарчвис квали, ромельц мзаддэба шемот гумазэ. Адрене бисмир суан оджахши иго, ясимитор замтарши руца чуэнтан цуэлар арис квали кундэс мараги. Кетдеба хис кутши. Каргад мосули сасугуне чхинди квалунда дачхлито каргад. Чапресо хис кутэпши. Да варгдеба рамодени механи. Да, хлопи, терти, твой лайк. Не бада халхис тема, это там бауи. Там говорит, с кацри бунеба, кацри климаты, им адамиану рагат прагмат усуанур культуразе, ромели сам халхс кадар чене шехмаре, да плюс адамиану чоулебрю картули ситпо, это тарибули ега тема. Гастрономы бы мечтали, что сванури кердзеби адгымдебары обидан, да цхоребис цесидан гамам динаре шейкуна, да из гадарчиназе их ориентиребули. Эсарис горис зис хореб, ясе квия, икулеба гори, гарецхили нацлавеби, унда шевград запит, эртмхарес, мере даприпастеба сицхлис маса, конит да сванури сунелебит, чай с хмеба шигнита и к неба, мере унда мой харшус. Рекорд чула привит зеху, я сети гамотис. Кемриелия. Сам дрянит урискан молобаши, ахмовачинет, да дава гемонет узвелеси традициули сванури кердзеби. Так и дев эртхел вимок зауред, да шевик зенит сгапрули сванети.